خالد يا مرجب. الو اخو خالد يا يالا جواب ايه تعال تقول لي رياكتر ديبا تقول لي رياكتر ديبا ده يتسي عشان ما بيجي معك ايه راكم تقول لي يتسي انا مقدر Я не буду делать. Сидим, пойдем на бег, мог твоим ногам обошел. Хвалишь, я на бодели пасу сагас, бухали все себе лизгам. Эй! Лично. Шеник не берет, ты думал, чей барбиш, а на гайки, надо могут быть, мог. Тогда, Альпа-альпа-брауа. Брауа, альпа-гисмен. Если я могу тебя выбросить ноги, хуй да перешел на бодоспрандинг. Эй, ведрите из кармасуны. Клан Шимида Шемесле. Альфа Чарли Вор. Эй, види, я мусули клан Шимида Шемесле. Დეივიდი მოვიდა, კლანში შემოსვლა. შემოიყვა. დეივი, დამომწერე. მოგესალმები, დეივი. დავიგე ჩვენ კლანში შემოსვლაგინ. Ушли на мапе, да, со своего дитя долаком. Дитя дана каргей. Охару ливикнер, ты тут вроде дитя дала. Эти там, шал на бадела. Ушли на мапе, долаком, да? Эй, да, тана срогор. Оплет транши агива. Эй, да, шал на бадели. Тана ченс, шал на бадели, дедо фалигагат. Мойца, шал на бадели, дедо фалигагат. Атмаун. Ziggen Zeta war. Gismen Zeta. David Shevnisni bazarshi. Moiqvani ak. Salami David. Salami Zeta. Rakhte. Ziggen esoda sheta shekhvedra. Da sada Ziggen. Tamomqebi. Khlo. Альфа Чарли Вар. Ишмен Чарли Вар. Дэвид Ишемнишне, Шавнабадис Формаш. Ишабе Гаркуи, Расмин Муфута. Касагеби.
გამარჯობა ძია. გამარჯობა დეივი. როგორც ხედავ შავნაბადის კლანში შეპარულხარ. როგორც დამოვალე ისე გავაკეთე. ძნელი იყო, მაგრამ გამოვიდა. ყველაფერი გაგიგია რატომ მოკლეს მოხალისი. ლიგე, შენი ძვირფასი შავნაბადა დამნაშავე არ არის. მათ დიდი ბრძოლა ჰქონდა ფიში თავიანთი მოკლის დასათავად. ასე რომ შენი ძმა მათ არ მოუვა. ანუ შენ ამბობ რომ არაფერ შუაშია შავნაბადა? ნამდვილად ეგრე, არაფერ შუაშია. მე მჯერა შენი დეივი, მაშინ გავიგოთ ვინ მოკლა მოხალისი. ზეტა. ზეტა. შავნაბადას გააგებინე რომ დასჩი ველოდები მასთან შეხვედრამ. ასაგებია. ალფა ჩარლი ვარ. გამოგვააშკარავს. სიგენა შავნაბადის ნახვას აპირებს დასჩი. შენს ლიდერს გადაეცი მისი ნახვას. რა გადავთი ის უნდა ნახო. ზეტა. ალფა ალფა ჩარლი ვარ. ჩარლი ალფა გისმის. ზეტა არის მოსული ლიდერის ნახვას ხურს. შემოიყვანე და დაგველოდე. سلام შავნაბადე. მოგესალმებით ზეთა. ავიგე ჩემი ნახვა გინდოდა, რა ხდება? ლიგენამ გამოგზავნა შენი ნახვას უბრალოდში დიდს. ლიგენას გადაეც. დაში დიდზე გალიდან შევა. ასე კი. კაბლიდან ჩამოვა. ჰიტერორმა ჩვენმა უფროსმა გამოგზავნა. მოკლედ, შავნაბადის ახალს ვეღარ გამოვა. ლიგენამ სიმართლე გაიგო, რომ მისი ძმა შავნაბადას არ მოუკვა. მაგრამ ჩვენ მოვიპოვეთ ინფორმაცია, რომ ხვალ დასჩი იძლე ლიგენა შავნაბადას უნდა შეხვდეს და ალბათ ეტყვის სიმართლეს. თქვენ უნდა შეასრულოთ დიდი მისია, უნდა ჩაუსაფრთხოთ და მოკლათ შავნაბადა. შავნაბადის სიკვდილს ლიგენას არ შეარჩევა და ჩვენც გადავჭირდება. ვერავინ ვერაფერს არ იცის. ხო, ხო, კიდე. ჰიტერორმა შავნაბადის სიკვდილში კაბუნდიბოდა. წარმატებები ბიჭები. ჰიტერორს გადაეცი, შავნაბადა აუცილებლად მოგდერები. ესიმა, როგორც ყოფილი ატომ შავნაბადის სიკვდილისთვის კამუსკის გვითო? კი, ხუთასა, ნამდვილად ეგრე იყო. შვენიერია ამის დედაც, კარგი ჩასაფრება და კარგი გასრულა გავაკეთე. სნოუში გადავიდე, იდეალური იარაღი შევარჩიე. ავედით.
Sniper-ი უნდა ავლო. კარგი არჩევანია. Sniper-ი არ არის. მე მეორე ხარეს ნახავ. და დიდი შეხვედრა საფრთხე. ეს საუკეთესო ადგილია ჩახაფრების. კარგი. აქ დამელოდეთ ბიჭებო. გამარჯობა, შავნაბადელო. მოხარული ვარ, რომ მოხვედი შეხვედრაზე. რაღაც მინდა გითხრა და გთხოვო. მომისმინე ყურადღებით. მოგესალმები, ზიგე. გისმენ ყურადღებით. მოკლედ, სამი დღის წინ ჩემი ძმა მოხალისე მაბდენ უკე შემწეს და მათ თქვენი სახელები ეწერა. მე არ ვიმოქმედე ცხელგულზე და თქვენს კლანში კაცი შემოვაპარე. სახელად დეივიდი. და დეივიდი მე იტალიაში ვნახე. და მე მან მითხრა სიმართლე. რომ ჩემი ძმა, როდესაც მოკლეს, თქვენ მაგ დროს დიდი ბრძოლა ჰქონდა. თქვენი მაპის დასაცავად. და მე ამით დაურწმუნდი, რომ ჩემი ძმა არ მოგიკლავთ. არ ვიცი ვინ არიან, მაგრამ თხოვნა მაქვს შენთან, შავნაბადელო. მომაძებნიეთ ხალხი. და მაძიებიე შური ჩემი ძმის სიკვდილის გამო. და ეს აკამდე როგორ არ ვიცოდ. მოხალისე მოკლესა ჩვენი სახელი გამოიყენა ეს. მე ვიცნობდი მოხალისეს. დიდი მებრძოლი იყო. მე მაქვს ნანახი როგორ ისროდა ეს დედოს. იგი აუცილებლად აგემარე. აუცილებლად. ეს იმა. ზიგენა შავნაბადას ყველაფერს იმართაც ეუბნება. გააკეთე სასიკვდილო გასროლა. შავნაბადელებო, აკოპში ჩასაფრება. გასაგებია, წავა. გასაგები.
ვინ არიან ზიგენეს ხალხი? არ ვიცი, შავნაბადები. ასაგები. ვინ გამოგზავნათ, ბიჭებო, ჩვენ მოსაკლავად? ბაკას ვერ გეთქვით. ბიჭებო, მითხარი და ცოტა შეგინარჩუნებთ. ჩვენ უბრალოდ ის ვიცით, რომ მას ჰიტერორი ჰქვია და ქაბურშია. სახელად ჰიტერორი? ხო. გასაგები. ზიგე. განა ის სამოსოროს გადიყავ. შავნაბადელებო, გავდივართ. შავნაბადელო, ფანატიკე. დედოფლის დაცვა გააძლიერეთ და ქაბულში გავდივართ. გასაგები. დეივი, ძიგენამ ყველაფერი მიიღო. გასალმები თქვენს თავზე. შეგიძლია ისე დაუბრუნდეთ ძიგენს. გასაგებია შავნაბადელებო. შავნაბადელებო, ქაბულისთვის მომემზადე, გავდივართ. ბიჭებო. შავნაბადის ბრძანება დედოფლის დაცვის გაძლიერება. დარისთვის. როგორც გავიგე ვიღაც ჰიტერორს, შავნაბადის სახელი ზიგენაზმა მოუკლავს. ამით ჩვენ სახელი შეგვილახეს. ის ქაბულში წავიდა და შავნაბადელებს გაიყოლა სახელის აღსადგენად. დამელოდე. შავნაბადელო, ჩვენს გაბულში მივდივართ. მიყვანე მათთან. გასაგებია, დედოფალო.